სახელი თამამისათა და ძისათა და სული საწმინდისათა. ალბათ ამ დღეებში წესით ფიქრობ საინტერესოა ეს ჩვენი სულიერი ცხოვრებისათვის ის საფიქრელი რასაც დღევანდელი დღე გვახსენებს ოთხშაბათია დღეს და იცით რომ დღევანდელი დღე არის იუდას მიერ ქრისტეს გაყიდვის გაცემის დღე. ამიტომაც არის რომ მთელი წლის განმავლობაში ჩვენ ოთხშაბათობით მარხულობთ. უფლის ვნებების მომავალი ვნებების აღდგომის აი კონტექსტში ძალიან მნიშვნელოვანია იუდას პიროვნება და მისი მდგომარეობა, მისი გადაწყვეტილება, მისი ხედვა. Ჩვენ ხო ვიცით, რომ ერთ-ერთი ჩვენი მთავარი პრობლემა სულიერ ცხოვრებაში ის არის, რომ მაშინ, როდესაც გვწამს სწორად, სულ ვაწყდება, დღესაც ჰქონდა შემთხვევა, ადამიანი, რომელიც მრავალი წელი ეკლესიაში აღსარებელი და მაზიარებელია, ჩვენი სამრელოს გარეთ მოხდა ეს შემთხვევა დღეს, აღმოჩნდა, რომ მან არ იცის, რას ნიშნავს, რომ იესო ქრისტე არის ძეხვთისა, რას ნიშნავს, ანუ ღმერთი, რომ არ იცის, რას ნიშნავს, რომ სული წმინდა არის ღმერთი. ანუ მან არ იცის საფუძველთა საფუძველი ქრისტიანობისა. ყოვლადწმინდა სამების შესახებ არაფერი იცის და ღვთის განკაცება, რასაც ქვია, არაფერი არ იცის. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ სარწმუნოება, ჩვენი სარწმუნოება, სწორედ იმით იწყება, როგორც ხშირად ვამბობთ ხოლმე, რომ ჩემი როგორც მორწმუნის ინტუიცია სწორად მუშაობს მაშინ, როდესაც იესო ქრისტეს უყურებ, იესო ქრისტეს შესახებ მესმის, იესო ქრისტეს უსმენ და ჩემი გული მეუბნება, რომ ის არის ღმერთი. მხოლოდ ამის შემდეგ სხვანაირად ვკითხულობ მე წმინდა წერილს. წმინდა წერილს ვკითხულობ არა ვიღაცების დაწერილს, დღემდე როგორ მოაღწია ვინ იცის, რამდენჯერ გადაწერეს და რამდენ შეცდომას დაუშვებდნენ და ასე შემდეგ. არავის არ შეაქე ეჭვი პლატონის თხზულებებში, თქვათ, და არისტოტელეს თხზულებებში და სოკრატეს, რომელსაც არაფერი დაუწერია, პლატონი ახსენებს რა სოკრატეს სიტყვებს, არავის არ შეაქე ეჭვი სოკრატემ ესე თქვა თუ არა თქვა, ეგება ასე არა თქვა და ასე შემდეგ. და ეს ასეთი მაგალითები ხო უამრავი შეიძლება ითქვას. მაინდამაინც ქრისტემ ეგრე იყო, მოციქულება ეს თქვა დაწერეს ესე, თქვა სწორად ახსოვდათ, მაგრამ 2000 წელი გავიდა და შენახულია დღემდე და ასე შემდეგ. ეგ ცალკე თემაა, ამას ახარ ჩაუღმავდები, მაგრამ აი როდესაც ჩემი გული მიდასტურებს, რომ იესო არის გალაქტიკების შემოქმედი და ხვდებით, როგორმე თავის სიტყვასაც შეინახავდა ყოვლის შემძლე ღმერთი. მხოლოდ ამის მერე ვკითხულობ მე განსაკუთრებულად წმინდა წერილს. მხოლოდ ამის მერე მიჩნდება რწმენა ეკლესიისა, როგორც ქრისტეს სხეულისა. შესაბამისად ეკლესიისადმი აბსოლუტური ნდობა არა ჩემი, არა ვინმესი, არამედ ეკლესიის, როგორც მისტიკური სხეულის, რომელიც თვალით არ ჩანს, მღვდელი ჩანს თვალით, ეპისკოპოსი ჩანს თვალით, ტაძრები ჩანს თვალით, მაგრამ აი ეკლესია თვალით არ ჩანს და მე ქრისტეს რწმენიდან გამომდინარე, მე განყოფ ამ ორცნებას ერთმანეთისაგან და ეკლესია და ვიცი სადვენდო ეკლესიას და აქაც ჩემი ინტუიცია უკვე სწორად მუშაობს. და შესაბამისად, აქედან გამომდინარე, მე ვიცი, რომ ღმერთი არის თურმე ყოვლადწმინდა სამება. და მერე ჩემი შინაგანი ინტუიცია ამასაც ეთანხმება და ამასაც მიდასტურებს. და თუ ეს არაფერი არ არის, მაშინ ქრისტიანობა სადღა არის? არსადაც არ არის. და როდესაც საუბრობთ ქრისტეს ვნებებზე, ჩვენ საუბრობთ რაზე, რომ ღმერთი მოკვდა, მოკვდა. როდესაც ჩვენ საუბრობთ ქრისტეს აღდგომაზე, რაზე ვსაუბრობთ? ვსაუბრობთ იმაზე, რომ ღმერთმა ადამიანური ბუნება მარადიულად მიიღო და ადამიანურ ბუნებაში დაიმკვიდრა მარადიულმა სიცოცხლემ,
რომელიც არის ღვთაებრივი სიცოცხლე. Და როცა მე ვისაუბრებთ ამაღლებაზე, რაზე ვსაუბრობთ? ვსაუბრობთ იმაზე, რომ ადამიანური ბუნება მარადიულად ყოვლადწმინდა სამებაშია. Რომ ადამიანური ბუნება გახდა ტაძარი სამყაროს შემოქმედისა. Და მე როგორც ქრისტიანი მე მეძლევა საშუალება, რომ ჩემი ბუნებაც, კონკრეტულად ჩემი ბუნებაც გახდეს ტაძარი სამყაროს შემოქმედისა და ჩემში ღმერთმა იცხოვროს. ბუნებრივია, ჩემში რო ღმერთი იცხოვრებს, რაღა მომკლავს და მე ვხდები მარადიული. Და ბუნებრივია, რომ ჩემი ლოგიკური აზროვნებით ამას ხო ვერ ხვდები, იმიტომ რომ ადამიანის ლოგიკა სარშეული ამის შემეცნება. მე იმასაც ხვდები, რომ თურმე ჩემი შემეცნების უნარები მხოლოდ ლოგიკაზე არ დაიყვანება. ეს ადრეც უნდა მცოდნოდა, იმიტომ რომ ხშირად მომყავს ეს მაგალითი, რომ ვან გოგის სურათს რო უყურებ ლოგიკური შემეცნებით, მის მშვენიერებას ვერ აღიქვავ. Და ვერც თქვათ ბახის მუსიკის შეიძლება მშვენიერება ვერ აღიქვა და ასე შემდეგ. ადამიანს თურმე მშვენიერების აღქმის სხვა, მშვენიერების შემეცნების სხვა უნარები აქვს, ვიდრე ლოგიკური აზროვნება. Და რატომ არ შეიძლება, რომ ადამიანს გარდა მშვენიერების აღქმის, მშვენიერების შემეცნების უნარის გარდა და ლოგიკურის გარდა ქონდეს სხვაც, მაგალითად ინტუიცია, რატომ არ შეიძლება? Რატომ არ შეიძლება, რომ ადამიანს ქონდეს სიყვარულის აღქმის უნარი და ვიღაცას არ ქონდეს? აქაც ლოგიკა არ არის. Და რატომ არ შეიძლება, თუ ადამიანი თეოლოგიური არსება, ადამიანს ქონდეს ტრანსცენდენტული ყოფიერების შემეცნების უნარი, თუ თეოლოგი თუ ცხოველია გასაგებია არ ექნება, მაგრამ თუ არის თეოლოგიური არსება, ანუ ღვთის ხატი და მსგავსი, მაშინ მას ექნება ღმერთის შემეცნების უნარიც. Და ზოგ შემთხვევაში რატომ მუშაობს ეს უნარი და რატომ არ მუშაობს ეს უნარი, ეს საიდუმლოებაა. და იუდას მაგალითი იმიტომ არის საინტერესო, რომ ის ჩვენ ყველას რაც გვინდა, რითაც დაიწყეს საუბარი, რომ ესე იგი თავი ხო ღმერთს შევხვდებ, თავი ხო ღმერთი ვნახო, ხო? და ქრისტე ვიცით რომ ღმერთია, ჩვენმა ინტუიციამ სწორად იმუშავა, ამიტომ მოვედით აქ და უცებ ვიცი, რომ იუდა სამ წელწად ნახევარი მასთან იყო. გესმით, ქრისტე ხილვა ხო მარტო ხორციელი თვალებით არ ხდებოდა, ჯერ ერთი ის რამდენიმე საჩვენებდა თავის ძალმოსილებას, ის ხო კეთილი ადამიანი რო იყო შენს გვერდზე, კეთილი, ის მოქმედებს შენ შინაგან სამყაროზე. ბავშვი რო ბავშვია, ბავშვი რომელიც თავისი პირადი უმანკოების გამო, არა ბუნებითი უმანკოების, იმიტომ რომ ყველა ცოდვილია, არამედ პირადი უმანკოების გამო იმდენად მაგნიტივით იზიდავს ადამიანს, რომ ის გარემოს ცვლის, ბავშვი ცვლის გარემოს, სადაც იმყოფება. წარმოგიდგენიათ, რომ ქრისტე, რომელიც აბსოლუტური სიწმინდეა, როგორ შეიძლება და შეეცვალა მას თავისი მითუმეტეს მეგობრების გარემო და მოციქულები მისი მეგობრები იყვნენ, აი რატომ ვერ შეიცვალა იუდა? რატომ ვერ იცნო იუდა? რა დაემართა იუდას? რატომ არის ეს საშნელი შავი და ცუდი მაგალითი თითოეული ჩვენგანისათვის, ჩვენს გამოსაფხიზლებლად? რატომ არის მას ძალიან ბევრი ცუდი რამე ნათქვამი წმინდა წერილშიც და საეკლესიო მსახურებებშიც ჩვენს გამოსაფხიზლებლად? რატო? რა, ეკლესია შურს იძიებს და ესე წარამარა ახსენებს, წარამარა იხსენებს, რომ აი დაისაჯა, დაისაჯა და უფალისამ წარეთ. რატო? რატო? იმიტომ რომ მე რო ამას ვკითხულობ და მე რო ეს მესმის, მე მანდ რამე არ გამომჩეს და რამე არ გამომეპაროს. მე მანდ მეც ჩემი სიმართლით არ შევხედო ყველაფერს, რასაც ეკლესიაში ვხედავ. უცებ ჩემი ანგარიში არ მქონდეს მას, როგორც იუდას ქონდა თავისი ანგარიში. თავისი ანგარიში ქონდა იუდას. ის თავისი ინტერესებით იყო მოსული ქრისტესთან და მე რა ჩემი ინტერესებით ვარ თუ არა ვარ მოსული? მე საერთოდ რომელი ინტერესებით ვარ მოსული? ჩვენ რომელი ინტერესებით ვართ ეკლესიაში მოსული? გესმით, ეს საფრთხილო ნუ თუ არ არის? ნუ თუ ჩვენ ყველანაირად გამოიცადა ჩვენი სარწმუნოება, კითხვა რო დავსვათ. აი მე მოვედი ეკლესიაში. განსასწრებელი ყოველას ქონია მეტნაკლებად, მაგრამ ჩვენი რწმენა უანგარობაში ყველანაირად არის გამოცდილი? ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ ეს, რომ აი პირდაპირ ზღვრამდე მივედი და მაინც ვთქვი, რომ ქრისტე ჭეშმარიტი ღმერთია. აბსოლუტური უსამართლობა დაემხო ჩემს თავზე, აბსოლუტური უსამართლობა. Და მაინც მithkvavs, ეს მოხდა და მე ვთქვი, რომ არა, იესო ქრისტე ღმერთია, რომლის
განგების გარეშე ერთი ღერით მარვარდება ჩემი თავიდან. აი დღესაც ვკითხულობდით იობის ცხოვრებას. გესმით, მოხდა ესე ჩემ ცხოვრებაში და მე მეთქვი რომ არა, მაინც ღმერთის ერთგული ვარ ყოფილა, გამოცდილა ჩვენი სარწმუნოება ასე. Და თუ არ გამოცდილა, მე არ შემიძლია თქვა 100%-იანი. Რომ იცია, მე ჩემ ინტერესებით კი არ მოვსულ ვარ ეკლესიაში. Მე აბსოლუტური უანგარობა მაქვს ღმერთის, უანგარო დამოკიდებულება მაქვს ღმერთის მიმართ და ესე იგი ჩემი ცხოვრების საზრისია განკაცებული ღმერთი იესო ქრისტე და იქ მე როგორ ვიქნები რანაირად ამას საერთოდ მნიშვნელობა არ აქვს. ჩვენ ამის თქმის უფლება ჯერ არ აგვაქვს. შეიძლება ვიღაცას აქვს თქვენ შორის, მე არ ვიცი. იმიტომ რომ შეიძლება ვიღაცა ფიქრობს რომ მე ესეთი განსაცდელებმა გადატანილი რომ ესე იგი მე უკვე მორჩა, გარანტირებულად უფლის ერთგული ვარ ის ზღურბლი გადალახული მაქვს, რომლის მერეს დაცემა ანუ ღმერთს დაცილება შეუძლებელი იქნება თუ ვინმე შეული ეს თქვას, თქვას, მაგრამ ეს სიტყვების პასუხისგებლობის წინაშე გვაყენებს, ამ სიტყვებსაც ისმენს ეშმაკი და ამ სიტყვების გამოც გამოგვცდის. ამიტომ იუდას მაგალითი არის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი. Da ay rotsa laparagia ghtis shishze romelis aris dasabami sibznisa da mamebi ambobi ro ghtis shishi periodulat una ganakhldes da svada sva safekhurze gadagviqvanos da svada sva nairat mogvetsodos da ghtis shishi bolomde una shevinarchunos anam khorchi vimqopebit ay es ghtis shishis ert-erti autsilebeloba ro gvchirdeba chven aris soret es ro sadvarme sadvarme chemshi tsqvar tsotskhlobs iudas ragats mskavsi sindromi khom aramaks chemshi shignit როცა ჩემი ინტერესები ძირეული, არსობრივი, ონტოლოგიური ინტერესები დაუპირისპირდება ღმერთის ინტერესებს. ანუ ხომ არ არსებობს ის წერტილი სადღაც, სადაც ჩემი და ქრისტეს ინტერესები ერთმანეთს უპირისპირდება, ხომ არ არსებობს. Ну იჩქარებთ, ну იტყვით რომ არაკაცო რას ლაპარაკობ. Იმიტომ რომ თუ არაკაცო რას ლაპარაკობ, მაშინ გამოდის რომ ჩემი ნება და ღვთისნება აბსოლუტურ თანხვედრაშია, მაგრამ ეს ასე რომ არ არის, აი დღესაც ამ წელს ბოლოს წავიკითხეთ ეფრემასურის ლოცვა. ეფრემასური რატო ჩივის ალბათ? რატო აწუხებს? ეს ხო მისი პირადი ლოცვა, ეს ხო ჩემთვის არ დაწერა თეოდოროსთვის. ხო, აი სულსა უქმობისას ამ მომწვირულობისას ამ თავრობის მოყარებისას სულად და სიწმინდის სული მომეცის იმდაბლის მოთმინების სიყვარული რას ნიშნავს ეს? იმიტომ რომ ეფრემასურშიც კი ამ დიდ მამაშიც ეს თანხვედრა ბოლომდე რეალიზებული არ არის. ღვთისნებისა და ადამიანის ნების ესე იგი სადღაც არსებობს ამ დიდი წმინდანის ცხოვრებაში წერტილი, სადაც შეიძლება მისი ნება ღვთისნებას დაუპირისპირდეს. Და თუ ეს არის მასთან, რატომ არ იქნება ჩემთან და რატომ არ იქნება თქვენთან? ესე იგი რას ნიშნავს? აი მამაოჩონოში, ნუ შემიყვანებ განსაცდელში, როცა ხშირად არესმით ამ სიტყვის მნიშვნელობა. განსაცდელში, რა განსაცდელში? აი ამა განსაცდელში ის წერტილი არსებობს აუცილებლად თითოეული ჩვენგანის ცხოვრებაში, ღმერთო, იმ წერტილში მე და შენ ერთმანეთს არ შევხვდეთ, გევედრები, იმიტომ რომ მე ვერ გაუძლებ. მე შეიძლება უარი ვთქვა. როგორც იუდამ ვთქვა უარი. სიტყვიდან პირიდან არ ამომდის სიტყვები უარი ვთქვა შენზე, მაგრამ ეს ასია. ის წერტილი ყველა ცხოვრებაშია და ნუ შემიყვანებ, აი ამგვარ გამოცდის წინაშე ნუ დამაყენებ. ეშმაკი მოინდომებს, აბარა, ეშმაკი სურვილი ეგ არის, რომ როგორმე იმ წერტილში შემოხვედროს ღმერთთან, სადაც მე დავმარცხდები. როგორმე ღმერთი არ უშვებს ამას. ღმერთს უნდა რომ ჩვენ გავმართლდეთ არამარტო მისი მოწყალებით, რაც ასეა. არამედ ღმერთს უნდა რომ ჩვენ გავმართლდეთ სამართლიანობის თვალსაზრისითაც. ღმერთს უნდა რომ მე მართალი ვიყო. ღმერთს უნდა რომ მე არ დავმარცხდე ეშმაკთან ბრძოლაში. ეშმაკს უნდა და ამიტომ ვევედრები რომ იმ წერტილში ნუ შემახვედრებ შენ თავს უფალო განსასწრელი ჩემთვის გადაუტანელი განსასწრელი რო იქნება და ეს უნდა ბოროტს ანუ ეშმაკს და აი ბოროტისაგან კიდე მიხსენ და საერთოდ მე მინდა რომ შენი შვილი ვიყო და ეს ჩემთვის შეუძლებელია ამიტომ სიცოცხლის პური მომეცი ანუ იესო ქრისტე ჩემში იყოს მუდა ეს არის პური არსობის არის ქრისტე გესმით რამხელა სიღრმეა ყოველ სიტყვაში წმინდა წერილისა რომელიც ჩვენ მაინდამაინც არ გვიყვარს რომელსაც ჩვენ რაღაც გვერდს უვლით. დაი დღევანდელ დღეს, ოდესაც ვიხსენებ ჩვენ იუდას, აი ამ საწყალი იუდას, მოდი ესე ვთქვათ, აი ამ მისთვის მომაკვლინებელ არჩევანს, როცა მან შეიძულა ქრისტე და გასცა 30 ვერცხლად, აი ამ დღეს, ოდესაც ჩვენ ამას ვიხსენებ,
Ki der tıl çavı kedot, minda cerliş yomalıç çavı kitxet mahla, cerli vizrozda, cagit xulikna ciskarzer yomalıç, dresasev nişnolovani ada. Aserom ay trevan esak itxave bi, çünkü ki der tıl dagvekmare baro, ragasnayrat, sorry mi martule bami bi koç, çünkü sulir çavre baş. Trevan deli esak itxave bi me ornat ilat gavkavi da, pirul natsilşi çünkü ესეთი აქცენტი გავაკეთეთ. ყველა ადამიანს აქვს ცხოვრების აზრისი. ყველას, მათ შორის ლუარსაბ თათხარიძესაც ჰქონდა ცხოვრების აზრისი, რომელიც საჭმელი უფრო გემრიელი იყო. Ну, ჰქონდა ეგეთი აზრისი. Ну, დავცინებთ, იმიტომ რომ ვიღაცას აქვს აზრისი, რომელიც მანქანა ჯობია, რომელიც ფეხსაცმელი, რომელიც სტილისტი და ასე შემდეგ. Ну, რა ვქნათ, ესეა, ადამიანი სუსტია. Da adamın Romeli bankana jobiya da kuat Romeli saçmalı jobiya kasmari siz kider Romeli upro çudreşiya mi toro saçmalı mains bunu brüviya upro. Aserom çün kvelas guak çorubis sazrisi kvelas. Ma çorubis Hristiyan efsaz guak çorubis sazrisi de Romeli çelba mainda mains arem tuhuldes imas rasasunda arem tuhuldes tuçun marla Hristiyan ebiwan. Ay çorubis sazrisi rodesat adamiyani çorubis sazrisi. Როდესაც ადამიანი ვერ ხედავს ქრისტეს. Აი ნახეთ, დღეს წავიკითხეთ ხო ჩვენ ეს როგორ ხასიათდება ეს მათეს სახარება. Ხოლო იხილეს რა მოწაფეთა განრისხნეს, როცა დაასხა ძალიან ძვირად ღირებული ნესაცხებელი თავზე. განრისხნეს და იტყოდეს რა ისათვის იგი იყო წარწმე და ნელსაცხებელისა ამის. Da mere sabolo jamshi iudam bolomde am dgomareobashi darcha. Anu gesmit ra xteba. Es ari uzurpasesi nelsatskhebeli, romeli zalyan zviradghirebuli iqo. Zalyan zviradghirebuli, rogorc makhsus ertkhel ragats aseti sadgats 20000 katsamde sheileba supra gageshala. Iseti raudenobis ისე ძვირი ღირდა ეს რო გაეყიდათ და მოციქულებს რომლებიც პატარა თქვა რომელიც ჩანასახი იყო ეკლესიის თავისი ფინანსური უზრუნველყოფაც ჭირდებოდა იმიტომ რომ საჭმელი უნდოდა სასმელი უნდოდა მოციქულები ხო სამ წელზე ნახევარი ესენი ხო აღარ თევზაობენ ისინი მთელ თავის ცხოვრებას მისიონერობას უძღვნიან ხო ესე იყო და ამიტომ საარსებო ჭირდება, საარსებო შეწირულობა, ვიღაცები ეხმარებიან. Სახარებაში ეს ყველაფერი ძალიან კარგად ჩანს, როგორ არის და რანაირად არის და მათი ესე იგი ფინანსისტი თანამედროვე სიტყვა თქვათ, იყო იუდა. Მაგრამ ეს ინტერესები ყველასთვის მნიშვნელოვანი იყო და უცებ უზარმაზ და პლუს მოწყალებასაც გასცემდნენ, რა ზედმეტ რჩებოდათ, მოწყალებას გასცემდნენ და სიკეთესაც აკეთებდნენ, თვითონაც არსებობდნენ და მთელი მათი რესურსი მიდიოდა ფიზიკური და სულიერი რესურსი მისიონერობაზე. Ხო და აი უცებ ეს შეზე გადაიღვარა. რატო განრისხდნენ? რატომ იუდა ბოლომდე ესეთ განრისხებული დარჩა, რამაც გადააწყვეტინა საბოლოო ჯამში, რომ ესე იგი გაეცა? Იმიტომ რომ მათი ცხოვრების აზრისი სწორად მუშაობს თითქოს. დაიღვარა რა, დაიღვარა ტყილა. მაგრამ იმიტომ აქვთ არასწორი ხედვები, იმიტომ რომ ისინი მათი ცხოვრების აზრისი არ არის თანხვედრაში, ანუ ქრისტეს ვერ ხედავენ. ქრისტეს ღმერთობას ვერ ხედავენ. იმ მომენტში ვერ ხედავენ ქრისტეს. ანუ რას ნიშნავს ქრისტეს ღმერთობას ვერ ხედავენ? ყველაფერი ამ სამყაროში. მათ შორის თითოეული გლახაკის ციცოცხლე, ყველაფერი იმის ხელშია, ვინც მათ წინ ზის და ვისაც თავზე ასხავენ ამ უძვირფასეს ნელსაცხებელს. აი ეს რწმენა, რომ ყველაფერი იმის ხელშია, აი ცნობილია ხო სიტყვები იესო ქრისტე ყოვლისა მყრობელი. ყოვლისა მყრობელი ნიშნავს, რომ არათუ თითოეული ჩვენგანის გული რო სცემს მის ხელში, არამედ სამყაროში, მთლიან სამყაროში თითოეული ატომი რო არსებობს, ესეც მისი განგებულების ქვეშ არის. აი ეს წმენა გვაქვს ჩვენ ქრისტიანებს. ღმერთი ამას ნიშნავს. ეს ცხოვრების აზრის, როცა ადამიანი ქრისტეს ვერ ხედავს. ახლა სიკეთე, რომელსაც ჩვენ სულ გვინდა რომ სიკეთე ვაკეთო, სიკეთე როდესაც ადამიანი ასევე ვერ ხედავს ქრისტეს. Რამთუ შესაძლებელი იყო ესე განსყიდა დიდძალისა და მიცემად გლახაკთა. Რაც ეხან გითხარით, ქველმოქმედებაში დაგვეხარჯაო და უფლის სიტყვები, გლახაკნი მარადის თქვენთან არიან, ხოლო მე არა მარადის თქვენთანა ვარ. ეს სიტყვები არა მარადის თქვენთანა ვარ, გარკვეულწილად თითქოს ეწინააღმდეგება სახარებას, როცა სახარებაში მათეს სახარებაში ვკითხულობთ, რომ უფალი გვპირდება, რომ მარადის თქვენთან ვიქნები.
Upali ki pirdeba rom aradis chventan ari magram cho kho vitsit. Ra zurpasia chven chkhorobashi tsamebi tu gangvitsdia, rotsa Khristes ganvitsdit. Da ra sashineleba rotsa adamian Khristes ver ganitsdis. Ra tkivili tsqeba chven chkhorobashi ra jojoxeti romelis glovarebit una gamoixatebodes. Da dres gitkharit tu, tu adamias es glovareba ara aks. Ara aks es glovareba. Ღმერთისგან განშორებულობის ტკივილიდან გამომდინარე ეს გლოვარება თუ არა აქვს, ეს გამოცდილი თუ არა აქვს, ეს გლოვარება იჯერ ქრისტიანი არ არის. Და ამიტომ უფალი როგორ გეუბნება რომ მე ყოველთვის თქვენთან კი არ ვარ. როცა თქვენთან ვარ გამომიყენეთ. გამომიყენეთ, ანუ გული გამიხსენით. მიეცით თქვენ თავს საშუალება ჩემთან იყოთ. ამიტომ როცა ადამიანს მოიხილავს ხოლმე საღთო მადლი, ეს ძალიან მნიშვნელოვანია და გამოსაყენებელია. და მე იმას გაფრთხილება ჭირდება და ჩვენ როგორც ადამა გააბნია და არ დაიცვა 64 და ეშმაკი შეუშვა, ასე გვემართება ჩვენ 64-ში და არ ვიცავთ ჩვენს გულს და არ მადლს რომელიც ჩვენში შემოდის ხოლმე და აუმსახურებლად არ უფრთხილდებით. ეს არის ერთადერთი სიკეთე, სხვა სიკეთე არ არსებობს, ყველაფერი მე აქედან გამომდინარეა. ასევე რელიგიურობა, რელიგიურობის ნაყოფები, როცა ასევე ადამიანი ქრისტეს ვერ ხედავს. და რქვა რა გნებავს მოცემად ჩემდა და მიქცე იგი იუდას რელიგიურობა სადამდე დეგრადირდა ვაჭრობას იწყებს ქრისტეთი ვაჭრობს მიუწონეს 30 ვერცხლი 30 იცით ხო მონის საფასური იყო ისრაელში და ამის მერე ეძებდა და ნახეთ ქრისტიანი ხო ქრისტეს უნდა ეძებს ეს კიდე იმ ჟამს ეძებს მარჯვე ჟამს რათა მისცეს იგი ანუ თავისი დამოკიდებულება თავისი რელიგიურობის ناقოფი ბოლომდე იხმიოს და მოწყიტოს და ბოლომდე იხმიოს თავისი რელიგიურობის ناقოფი. იუდას რელიგიურობის ناقოფი. აი ესე დასრულდა. ასე რომ ძალიან ხშირად ხდება ხოლმე ეკლესიაში ეს ჰაერიდან მოტანილი არ არის ჩვენთვის, ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანი წლების განმავლობაში ცხოვრობს ეკლესიურად, შეიძლება გახდეს სასულიერო პირიც, იერარქიც და რაღაც პისიერ მომენტში უცებ ხედავთ რომ ადამიანი ქრისტიანის გარდა ყველაფერია და ეკლესიის ისტორიაშიო გადახედოთ იმდენ მაგალითს ნახავთ ამის. თხილათ ვიყოთ. ყველა შეიძლება ეს დაემართოს. არსებობს უნაყოფო რელიგიურობა. ესეთ რამეს ვკითხულობთ ასევე რომ თავართაგანაც მრავალთა რწმენა მისა მიმართ არამედ ფარისეველთათვის ვერ აღიარეს. ეს უკვე იონეს ახარება არის, ანუ ბევრმა ირწმუნაო, მაგრამ ფარისევლების გამო ვერ აღიარეს, რათა არაკრებულისაგან განასხნეს, ანუ ნათქვამი ქონათ ფარისევლებს, ვინც ქრისტეს აღიარებს, ჩვენ მას კრებულისაგან, ანუ სინაგოგიდან, ანუ ჩვენი საკრებულოდან გავაგდებთ, რამე თუ შეიყვარეს დიდება კაცთა უფრო ვიდრე დიდება ღვთისა. ეს პრობლემაც ყველას გვაქვს. ჩვენ ადამიანისგან მიღებული პატივი უფრო მნიშვნელოვანია ჩვენთვის, ვიდრე ანუ ადამიანი რასი ფიქრებს უფრო მნიშვნელოვანია ხშირად ვიდრე ღმერთი რასი ფიქრებს ჩემზე. ეს კორექტირება მუდამ უნდა გავაკეთოთ საკუთარ თავთან, რომ ხშირად ვამბობთ ხოლმე ამაზე, რომ შე როგორც ღმერთის მოეწონება, ისე მოიქეცი. ეს შესწორება თითოეულ ჩვენგანს, ჩვენს ყოველდღიურობაში ძალიან ხშირად გვჭირდება, მინდა გითხრათ. რომ ხშირად ჩვენ ვიქცევით ისე როგორც ადამიანს უნდა, ისე რომ არ ვფიქრობთ, კი, მაგრამ უფალს მოეწონება თუ არა ეს საქციელი. გესმით, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მეორე ნაწილი ამ ამონარიდებისა უფრო დადებით კონტექსში განვიხილავთ ჩვენს სულიერ ცხოვრებას, ასევე წმინდა წერილზე დაყრდნობით. აი როცა ჩვენ საუბრობთ სიცოცხლეზე, არსებობს ჭეშმარიტის სიცოცხლის გაგების სწორი პერსპექტივა, რომელიც უფრო უკუ პერსპექტივა, აი ხატებზე აქ მაინდამაინც არ ჩანს, თუმცა ზოგიერთ ხატზე განსაკუთრებულად ჩანს. ნახატში ხო ესეა, შორს არის დაპატარავებული და ახლოს უფრო არის დიდი ზომის და ის არის პერსპექტივა როგორც არის, როგორც რეალობაშია. და ხატებზე თუ დააკვირდებით, არის უკუღმა პერსპექტივა. იგი შორს რომ არის, ის უფრო დიდდება ზომაში და ახლოს რომ არის, უფრო პატარავდება. და ეს გაკეთებულია იმიტომ, რომ ადამიანის ფსიქიკაში ეს მეთოდია ხატვის, რომ ხატი შენში შემოვიდეს. შენ კი არ შეხვიდე ხატში, ხატი შენში შემოვიდეს და ეს ამოტრიალებული უკუ პერსპექტივა არის იგივე სიცოცხლის გაგებაშიც. აი მაგალითად, ამინ გეტყვით თქვენ. უკვე თუ არა მარცვალი იფქლისა და ავარდეს ქვეყანასა და მოკვდეს, იგი მარტო ხოლო ეგოს. ხოლო უკვე თუ მოკვდეს, მრავალი ناقოფი გამოიღოს. ნახეთ, სიცოცხლეზე როცა საუბრობს, სიცოცხლეზე საუბრობს სიკვდილის კონტექსში. მარცვალი უნდა მოკვდეს, რომ ناقოფი გამოიღოს. მე ის თავზე საუბრობს და ეს
ეკლესიის ისტორიაში ძალიან ბევრჯერ გამეორებულა. მაგალითად, იოსების კასტილო გარდაიცვალა, მისმა გარდაცვალებამ გამოიღო უზარმაზარი ნაყოფი. გრიგო ხანძთელი გარდაიცვალა, მისმა გარდაცვალებამ გამოიღო უზარმაზარი ნაყოფი. ესე ხდება ხოლმე ძალიან ხშირად და აი აქაც ამ შემთხვევაში სიცოცხლე და ბიოლოგიური სიკვდილი რაღაც სხვა კონტექსშია დანახული, არა როგორც ტრაგედია, არამედ როგორც დასაბამი აი ზემძლავრი სიცოცხლის ამოხეთქვისა, შეიძლება ასე ითქვას. ამიტომ ეს მოწამეობრივი ღვაწლი ქრისტიანთა სისხლი, მოწამეობრივი ღვაწლი არის ის, რამაც ააღორძინა სამყაროში ქრისტიანობა. ეს ვიტყვი, აი ეს არის. ასევე ჭეშმარიტი სულიერი ცხოვრების სულიერი ცხოვრებას უკუ პერსპექტივით არის დანახული. მაგალითად, დღესაც აღმოვიკითხეთ, რომელსა უყვარდა სულითვისი წარიწმინდოს იგი და რომელსა ზულდა სულითვისი ამასოფელსა ცხოვრებაც საუკუნოდ დაიმარხოს იგი. რაც მიწიერი მეწერად მაცხოვრებელი ადამიანისათვის გაუგებარია. ანუ წარიწმინდო თავი, უარყო შენი თავი და შეუდგე ქრისტეს და აი ამაში პოულობ შენ მერე მარადულ სიცოცხლეს. სხვანაირად ხედავს ქრისტიანი, სხვანაირად ხედავს სიცოცხლის შესახებ, სხვანაირი ხედვა აქვს, სულიერი ცხოვრების შესახებ, სხვანაირი ხედვა აქვს. ეს ყველაფერი ეწინააღმდეგება ბანალურ რელიგიურობას. ჭეშმარიტი სულიერი ცხოვრების ერთ-ერთი ნიშანი ასევე. აწ სასჯელი ამასოფლისა, აწ არ სასჯელი ამასოფლისა, აწ მთავარი იგი ამასოფლისა განვარდეს გარეთ. ეშმაკზეა საუბარი. ეს არის ჭეშმარიტი სულიერი ცხოვრების ერთ-ერთი ნიშანი, რომ ეშმაკი გავარდება გარეთ და ხა როცა საუბარია გარეთ, სად გარეთ, როგორ გარეთ, ხო? ეს იგი პირველ რიგში ადამიანი იყურება საკუთარი გულისკენ. ჩვენს გულში მას აღარ აქვს ის ძალაუფლება, რომ ჩვენს გულში ძალადობით დამკვიდრდეს. მას აქვს შესაძლებლობა ჩვენს გულში დამკვიდრდეს ლიქნით და ცდუნებით. ამიტომ როცა ადამიანი აყოლილია დემონურ ზრახვებს და ეშმაკს ემსგავსება თავის ცხოვრების წესით, სიამაყით, ეგოიზმით, ანგარებით, მრისხანებით ასე შემდეგ და თუ ადამიანი ფიქრობს, ან ვინმე ფიქრობს, რომ ეს არის ეშმაკის ბრალი, ეს მასე არ არის. ადამიანის ბრალია ეს. ადამიანმა ითანამშრომლა ეშმაკთან, თორე იმიტომ რომ ეშმაკს ეს ძალაუფლება აღარ აქვს, მას არ შეუძლია ჩვენში ძალადობი დამკვიდრდეს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია როგორ ხართ. მას ღორში შესვლაც არ შეუძლია თავისინებით. ღორში და ჩემში რატო შემოდის? იმიტომ რომ მე ვაძლევ მას ნებას. ამიტომ ჭეშმარიტი სულიერი ცხოვრების ერთ-ერთი ნიშანი არის ის, რომ ადამიანის სულიერი ცხოვრება ისეთ დინამიკას ავლენს, რომ ნელ-ნელა მასში დემონური ენერგიები მცირდება. ეგოიზმი, ანგარება, პატიმოყვარეობა, მრისხანება, შური, გესმით? ეს ყველაფერი ნელ-ნელა მცირდება და შეუქცევლად მიდის ეს შემცირება ამ ყველაფერი უბედურების. შეუქცევლად. შეუქცევადი პროცესია დაწყებული. ასევე სიმამაცე და მოწამეობრივი სიმტკიცეა მნიშვნელოვანი. ეს არის ჭეშმარიტი მორწმუნის ბუნებრივი მდგომარეობა. ჭეშმარიტი მორწმუნის ბუნებრივი მდგომარეობა, სიმამაცე და მოწამეობრივი სიმტკიცე. აი უფალი გვეუბნება და მეოდეს ავმაღლდე ქვეყანით. ყოველნი მოვიზიდნე ჩემდა. ეხლა რა ამაღლებაზეა საუბარი? წმინდა წერილივე მეუბნება. ხოლო ამას რა იტყო და აუწყებდა რომლითა სიკვდილითა ეგულებოდა სიკვდილად. ქრისტე ჯვარცმას ამაღლებას უწოდებს და ყოველას მოგიზიდავთ. უცნაურია, ხშელო ეთქვა რომ მე რო ზეცაში ამაღლდები, აღდგომის მერე. ყოველას მოგიზიდავთ. და ესეც არის, ოღო პრინციპში ჩვენ გვეუბნება რომ სადაც მე ვარ, მინდა რომ თქვენც იქ იყოთ. მაგრამ მანამდე, სანამ ზეცაში მიგვიზიდავს, მანამდე სხვაზე სხვა რამეზე საუბრობს. როცა ჯვარცმული ვიქნები, ყოველას მოგიზიდო. არის თუ არა ეს მისი მოწოდება კიდევ ერთხელ, რომ გავყვეთ მას ჯვარცმულ ღმერთს ბოლომდე. აი, სწორედ აქედან გამომდინარე ეს არის აღთქმა ნათლობის წინ. შეუდგები ქრისტესა, შეუდგები. მაგას ნიშნავს ეს. ბოლომდე. მე თუ მდევნეს თქვენს გდევნია. ეს არის მოწამეობრივი სულის კვეთება და სიმამაცე, რომლის გარეშეც ქრისტიანობა უბრალოდ არ არსებობს. ესე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გვახსოვდეს. მერე გარდა ამისა, ჭეშმარიტი რწმენა, ეს არის სინათლეში მყოფობა და ღმერთის ხედვა. ქვამათ იესო, მცირედ ჟამ ნათელი თქვენთან არს. ვიდოდეთ ვიდრე ნათელი გაქვთ, რათა არა გეწიოთ თქვენ ბნელი. რამე თუ რომელი ვალბნელსა არა უწყის საით მიდის.
Sanam nateli gakt, kçamenin nateli. Nateli gaks, magram isuna kçamdes. Romel natelziya saubari, iqo nateli momavali soplat. Anu Kristeziya nateli, rogorc Ioane Moskuli ambos sakharebis dasazqishi. Kristeziya saubari. Kriste romelic tan chventan aris, kçams da gangvitsdia, tan unda kçamdes, imetaro samtsukharo chveni sulireba jer arizleba imis sashveloba, ro is vikhilot. Rogorc Grigo Khansteli khedavda, rogorc Pavle Moskulma ikhila da ase shemde. Magram çöğün kutsağımız. Tan çöğün tanari, tan nateli ya da, tan kutsağımız. Da tu ikne barcımena çöğün şi, natli sadmi. Maşin ikne bit, rata ze natli sayıqunet. Da mere gönü ba, me nateli soplat movivline, rata qovalsa romasar cımena şemşi, pırnelsa şi nara da adgres. Ayrıca adamiyan seçleba, sulyer çoğure başi, upali bevcil saubrop samazı. Ro saşişiya, boçkule ve önebiyan, saşişiya ik casula. Da upali gönü ba, Sinatleşe viyarodda saşişi yarar. Yatka ona astronomi ul sinatleze yar, dğez yar saubrobs. Saubrobs xoaramezze, sonra çaxto natelze, saşişi yam sopelşi, am sopelşi bevri satsturi ya da saşişi ya ki magram. Tu çaxto natelşi viknebit arari saşişi. Da çoğun çaxto natelşi, raudun ta Kristes miyer natel güyğebiyez, Kristes şegüymosiyez. Çoğun natlit şemosile bivar, çoğun Kristes şemosile bivar da tu çve namaz veru güzünobd. Da tu çöğün çıxovrebaşı uşöp çeçtomez. Mov adamiyani, ay isev çodvaşı, çodva adamı marta, isev şemeşala, isev davetsi, isev... Da ve o ne bil, ama kayıq sene, çodvistin rakhte bu da. Çodvistin, çodvaşı ele bayqos sitkriyeri, ele bayqos sakmis miyeri, ele bayqos rağatsam, bevri mizazıya, bevri arsebobs, xo rağats, bevri çodva arsebobs. Ama kayıq sene ra iqo imis çin. Როგორ წესი 100%-იანი გარანტიით იმის წინ ადამიანი ცხოვრობს უღმერთოდ. რას ნიშნავს უღმერთოდ? ქვებს კი არ ისურვის. მის გულში ღმერთი არ არის. ის არ ლოცულობს, ის ღმერთს არ ეძებს. ის რაღაცნაირად ბიოლოგიურად არსებობს იმ მომენტში. ასე დროს ადამიანი იმყოფება სიბნელეში და როგორ წესი ეშმაკს ბევრი დრო კი არ ჭირდება. ბევრი დრო არ ჭირდება, წამის ყოფა შენთან არის. თან მარტო კი არა, შვიდი თავზე უარესი მოყავს და ასე შემოდის შენში. Da bu ne briviyaro, razga uzlep hamas. Da mere ukes, muhtar ismeri ağmu açın, oraya kadar zumpeşi ağmu çıktı. Ayesal. Da amaset kodara Yesu, arbi dada dae para madgar. Dae para. Gweune baro, natelşi iqavit, mevar nateli, natelşi iqavit. Da beri cavit dada dae para. Rato dae para, rato. İntero vezebot, sulunda vezebot. Sul. Ya, ხთვის ჩვენ და მიუპირობოს სიყვარული, ღმერთ ჩვენ უპირობოთ უყვარვართ, ეს ადამიანის გულარხეინობის შესაძლებლობას აძლევს თითქოს, ღმერთს ღმერთი მოწყალია, ღმერთს უყვარვართ, ღმერთი სიყვარულია, ნუ გეშინია, რა პრობლემა, ღდი ახაც ღმერთს მართლაც უპირობოთ უყვარვართ, თავი ჯვარცმელები უყვარს და მათზე ზრუნავს, მაგრამ ეს ჩვენ პასუხისგებლობისგან არ გვათავისუფლებს. რომელმან ისმინეს სიტყვანი ჩემნი და არ არწმენეს, ისმინეს და არ არწმენეს მიარავ საჯო იგი. Რამე თუ არა მოведის ზჯად სოფლისა. არამედ რათა ვაცხოვნო სოფელი. დიახაც უპირობო სიყვარული ეს არის. რაც არ უნდა დააშალო, უფალი არ განგჯის, იმიტომ კი არ მოვიდა რომ დაგსაჯოს, იმიტომ რომ გადაგვარჩინოს. ეს სწორია, მაგრამ მე აგძელებს. ხოლო რომელმან შეურაცხოს მე, შეურაცხოს და არ შეიწყნარო სიტყვანი ჩემნი. Mas tavisim sajuli qavs. Me ki ar davzji ambobs upali. Me rogor dagjit, me kho miqvarxar. Me kho miqvarxar. Rogor dagjit. Esmit me tken gadasarchenat movedi da mouqdi amisatvis. Me rogor dagjit, magram. Sajuli mains arsebobs. Da nakhet da amaze bejo gisaubri, oblo sitqom kido moitana. Sitqvas a romlsa me vitqode. Sitqvas me vambobda vtovep am sitqvas. Man sajos igi ukanasqnelsa dghesa. Khedavt, todesat shen uarsambob Khristestan mamashul urtiertobaze. Shen khels krav mas, rogorc shen shemokmets da mamas. Mashin misi sitqva, romlis mierats arsebobs qopiereba da rogorc khilat mitqvas, ara marto gravitatsia da materialuri kanonebi, aramet zneobrivi kanonits. Ara marto gravitatsia aramet zneobrivi kanonits im sitqvit arsebobs aiz kanonzomiereba ikneba chemi gamjjeli da me aghmochtebi sashinelebis tsinashe
რომელსაც თავის დახსნა იქნება აბსოლუტურად შეუძლებელი. იმიტომ რომ ერთადერთი ვინც მე აქედან მიხსნის ამ საშნელებისგან არის ის, ვინ ჩემი თავისუფალი არჩევანით უარყავი. მიუხედავად იმისა, შეიძლება მე რელიგიურიც ვიყავი და რაღაც ისეთი კეთილიც მეგონა ჩემი თავი. აი დღევანდელი დღე იუდას მიერ ქრისტეს უარყოფა და იუდას მიერ ქრისტეს ვერ დანახვა და მისი მოძულება და ღალატი აი ამ ყველაფრის კონტექსში უნდა იქნას განხილული და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი დაიწერა იმიტომ რომ თითოეული ჩვენგანი არ აღმოჩნდეს მის მდგომარეობაში და ჩვენს სამხილებლად ჩვენს გამოსაფხიზლებლად ჩვენს დასამოძღვრებლად არის ყველაფერი ეს მოცემული და იმედი მაქვს რომ ეს ყველაფერი ჩვენ ყოველ უბრალოდ არ გვესმის აი ამ კონტექსში უნდა გავიაზროთ დღევანდელი დღე და უკვე ხვალინდელ დღეს არის ხსენება საიდუმლო სერობისა, რომელმაც დასაბამი დაუდო ძალიან უცნაურ და ძალიან დიდებულ საიდუმლოებას ჩვენი ღმერთთან ურთიერთობისა. როცა ჩვენ ყოველ წირვაზე ღმერთს უერთდებით, ოღონ ამას იმდენად ვიტევთ და იმდენად განვიცდით, რამდენადაც ჩვენი გული მზად იქნება ამისათვის. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტეს და სიყვარული ღვთისა და მამისა და ზიარება სული საწმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ.